ვა, ბაბუ? ო, შეხედე ერთი ამას, ბიჭი, სად მიდიხარ ერთი გამოსპრონწკილი, გამოშმოტკილი ერთი ესეთი რომ დადიხარ, ბიჭი? სად მიდიხარ ერთი, სად მიდიხარ? რა გინდა, ვერ გავიგე. რა მინდა და არც არავის არ გადავუხუნო ერთი მასე რომ მიდიხარ. სად მიდიხარ? აბა, მოგესმინე? სად? ჰა. შენმა ცოლმა შემაცვა მასე. ჩემმა ცოლმა. შენსაც მოთხოვე. ჩემმა ცოლმა დაბრალა ეხლა ჩემი ცოლი. ზუსტად, აბა მე ჩვეულებრივ გავდიოდი, გამომაპიწყინა ესე ხო, დაბრალა ეხლა ქალების ქალების მაჩალკა ხარ რა, ჩვეულებრივ და მაგ შენ მე რომ მეუბნები მაჩალკაო, ბიო. ეს მე. მაგიტო 50 წელი ერთი ქალი რო ყავს. სად არის ბიჭო, სად იყო ჩვენ? 50 წელი ქალი არ ყავს. სად იყო ჩვენ დროს მასე რომ დადიოდნენ ქალები, მე არ ამყავს ქალი ნანახი. მე არ ამყავს ბიჭო ქალი ნანახი, მე არ ამყავს ეხლა დაგმარხვა ხო შენ ბავშვი შენ არა მე რო დავდიოდი მოსკოვებში და ისა რუსებში კაცო ესეთი ქალები იყვნენ, ოხ კინაცვალი ნასტია, შმასტია, ნატაშა, მატაშა. არ არის ეგ დრო, არა. გეცველი, ეხლა ხო ეხლა დადიან კინაცვალი შუტიტლიკანები და ისინი, თორე მაშინ რა შეგუნი არ იყვნენ. სად ხედავ, სად გადაიხედა. სად რა გერ არის აა ერთი მიდის. ოხ ახ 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 იძახე მე რო კაცი ერთი კაცი წამოდი ერთი რა მაინტერესებს შენ რა გინდა მაგას დაქალი ხო არ აყავს დაქალი ყავს რამდენი მოდი წამოდი კაცი მე რა სიძახე მე ბოზა შევში გავდივარ ჩვენ.